ფუნქციონერები და ვინ შეიძლება მოვიძიოთ. იცით რა? ლენინს ძალიან კარგად ჰქონდა გათვლილი ლოზუნგები ხალხის მოტყუების და გასულიერების. მათ შორის თავის პროგრამაში მეორე ყრილობაზეც, ხო, პარტიის პროგრამა მიიღეს 903 წელს, თვითგამოკრება შეიტანა და ყველას პირდებოდა ხალხო, ეს გამოიყენეს. თქვენ გინდათ რომ ჩვენ დამოუკიდებლობა მოვგცეთ და ჩვენ მხარს გიჭერთ. ეს მხარდაჭერა ჭირდებოდა, მაგრამ შემდეგ უკვე ჯარის მეშვეობით და იმ აგენტურის მეშვეობით, რომელიც შინით ყავდა, ამას აკეთებდა სულ რუსეთის, ეს მოყოლილი არ არის. გამიგეთ ეს ივანე ვრისხანიდან მოყოლებული. იმაზე დაკლობით, მერე დასახმარებლად აქაც მოტყუვდა. იმიტომ რომ პილსუდსკი იცნობს კარგად ლენინს. ჟორდანიაც იცნობს. მაგრამ ჟორდანია ნაძირავია. გამიგეთ? ჟორდანია არ არის სულელი. ჟორდანია კარგად იცის რომ ბლეფია ეს, მაგრამ ჟორდანია ნაძირავს იმის გულისხმობ, რომ იქაურია რა. ლენინი მაინც მათ მიაშია რა. სხვა გეტყვით რა. თუ ილია ჭავჭავაძე ჩვენი წმინდანია, თუ არ უნდა მას, არა? ჩვენი წმინდანია. თუ პატრიოტია, დიდი ადამიანია და ხო? ამ კაცის მომკვლელი როგორ შეიძლება და ის ორგანიზაცია კარგი იყოს? მიხსენით რა. და ეს ხო რუსეთის სოციალ-დემოკრატია, იმის მონაწილეა და იმის ის არის, რა ქვია, ჟორდანია მთელი მაგის მთავრობის უმეტესი ნაწილი. რანაირად შეიძლება? მიხსენით. აი ამაში ვხმარობ მე ამ ცუდ სიტყვას, რომ ნაძილობას რა. ხო მეგონი სწორიც ვარ. ეხლა ნახეთ..